Мы в Арелине Кайхосрошвили, от 31 წლის და ვარ სინოფარმით უკვე ორჯერად დაცრილი. Ზოგადად ყოველთვის ვიცოდი, რომ აუცილებლად ავიცრებოდი, ამაზე ორი აზრი არ არსებობდა, უბრალოდ მეც მქონდა კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომელი ვაქცინა ჯობდა ჩემთვის. Разве დავეკითხე იმ ექიმებს, რომლებთანაც როგორც წესი მაქვს ხოლმე ურთიერთობა, ყველა მათგანმა მითხრა, რომ ყველაზე უსაფრთხო გამოსავალი იქნებოდა, თუ ავიცრებოდი იმ ვაქცინით, რომელიც პირველი მოაღწევდა ჩემამდე, რომ ყველა მათგანს ჰქონდა საკმარისი კვლევები გავლილი იმისთვის, რომ დამტკიცებულიყო, რომ ყველა მათგანი ნამდვილად უსაფრთხოა. Ამას დაემატა ისიც, რომ ჩემმა დამსაქმებელმა, სახალხო დამცველის აპარატში ვმუშაობ, ჩაატარა საკმაოდ ცოტა აქტიური კამპანია აპარატში თვითონ დასაქმებული პირების აცრისთვის. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ აცრა მოიტანა, ეს არის სიმშვიდის განცდა, რომ თუ დამემართება და იმას ვითვალისწინებ, რომ მიუხედავად იმ ყველა სიფრთხილის ზომისა, რასაც მაინც ვიღებ აცრის მიუხედავად, შეიძლება დამემართოს, არ დამჭირდება ვთქვათ ჰოსპიტალიზაცია და რაიმე მძიმე გართულება ამას არ მოყვება, იმიტომ რომ ჩემ ირგვლივ დაინფიცირდა ბევრი აცრილი ადამიანი და მათ გადაიტანეს გაცილებით უფრო მარტივად, ვიდრე იმ ადამიანებს გადააქვთ ხოლმე, რომლებიც ვთქვათ ვაქცინის საქართველოში შემოტანამდე დაინფიცირდნენ. Მე არ გამოურიცხა, რომ სახელმწიფო ბევრ რამეს აკეთებს ისეთ, რასაც მე ვერ ვხედავ, მაგრამ მე რასაც ვხედავ, ნამდვილად არ მაქვს განცდა, რომ სახელმწიფოსთვის ამ წუთას ნომერ პირველი პრიორიტეტი არის ადამიანების აცრა. Იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ცალკეული პირები, ვთქვათ, უბრალესობის წარმომადგენლები იცრებიან ხოლმე და ამით ცდილობენ ვიღაცას მისცენ მაგალითი, მე არ მახსენდება რაიმე ისეთი, გარდა ვთქვათ კონკრეტულად ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლების, ხო, რაღაც ორაზროვან განცხადებებს ვისმენთ, რომ აი თუ აიცრები, მაინც ხა დიდი შეღავათი შეიძლება არ ქონდეს. Ან ვაქცინის ქვეყანაში შემოტანამდე, როდესაც ვაკრიტიკებდით ძალიან ხელისუფლებას, რომ რატო აქამდე არ შემოიტანე ვაქცინა, პასუხი იყო ხოლმე, რომ აი რატომ გგონიათ, რომ მაინც ამით ვაქცინა შემოვა და ყველაფერი პანაცეა არ არის ეს ხომ? Და აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვთვლი, რომ გაცილებით მეტი ძალის ხმევა უნდა ჩადოს სახელმწიფომ ვაქცინაციაში იმისთვის, რომ შანსი გქონდეს, რომ უახლეს მომავალში დაუბრუნდეთ ჩვეულ ცხოვრებას. Მე ზოგადად მე თავიდანვე ვიცოდი, რომ აუცილებლად ავიცრებოდი, თუმცა როდესაც გაჩნდა ქვეყანაში ვაქცინა და დაიწყეს ჩემმა მეგობრებმა, ჩემმა ახლობლებმა, ექიმები ვინც არიან, ვაქცინაცია, ეს კიდევ ერთი კიდევ დამატებითი დამადასტურებელი იყო ჩემთვის, რომ მეც აუცილებლად უნდა ავიცრილიყავ, იმიტომ რომ მათ მაგალითსაც უყურებდი. Და ასევე მეც ვიცი, რომ გავხდი რამდენიმე ადამიანისთვის მაგალითი, ორივე აცრის შემდეგ დავდე ფოტო და არამხოლოდ ამიტომ, არამედ იმიტომაც, რომ რამდენიმე ადამიანთან, მათ შორის ახლობლებთან ვაწარმოე აქტიური კამპანია, დავაკავშირე ექიმებს, მეც რაც ვიცოდი, რაღაც ჩაბულინკე, რაღაც კვლევები და ასე შემდეგ და რამდენიმე ადამიანის აცრაზე პასუხისმგებლობა ნამდვილად მაქვს, რითაც ძალიან ვამაყობ და არამხოლოდ რამდენიმე ადამიანის აცრაზე, არამედ მე ვიცი შემთხვევები, როდესაც ჩემ მიერ დარწმუნებულმა ადამიანმა სხვა დაარწმუნა და სხვა დაარეგისტრირა, რომ ჩაწერილიყო და ძალიან ვამაყობ ამით მოკლედ. Чемთვის ორი აზრი არ არსებობს იმაზე, რომ ზოგადად უნდა ავიცრათ. Ეს არის პირველ რიგში ძალიან პრაგმატული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ დადასტურებულად ვიცით, რომ სიკვდილისგან გვიცავს აცრა და ასევე ჰოსპიტალიზაცია, შეიძლება ვირუსმა მაინც და მაინც არ მოგყვლას, მაგრამ თუ კლინიკაში თქვათ ადგილი არ იქნება ჩვენთვის, ამ ყურადღებობით შეიძლება რამე დაგვემართოს, ხო? გარდა ამ პრაგმატული მიზეზებისა, სოციალური პასუხისმგებლობაც გვაქვს, ხო, ერთმანეთის მიმართ და რაც უფრო ნი ავიცრებით, ჩვენ თავსაც დავიცავთ და სხვა ადამიანებისთვის ნაკლებად საფრთხის შემცველები ვიქნებით, მათ შორის ვთქვათ ასაკიანი ადამიანების ან სხვა რისკ ჯგუფებისთვის, ხო, რომლებიც ვთქვათ ადგენილია, რომ ვთქვათ ახალგაზრდებთან მიმართებაში უფრო დიდი რისკია მათთვის ეს ვირუსი. ხო, და გარდა ამისა ძალიან არაეთიკურია ჩემი აზრით ის დამოკიდებულება, რომ ეხლა მე შევხედავ რამდენიმე წლის განმავლობაში ამდენი ადამიანი აიცრება ჩემ გარშემო, მათი აცრა მეც დამიცავს და შევხედავ აცრა მათ როგორი მოქმედებს და ამის მერე მეც ავიცრები. ანუ ისეთ ვითარებაში ვართ, რომ რაღაცნაირად ყველა ერთად უნდა ავიღოთ ეს პასუხისმგებლობა და არავინ არავისი ჯანმრთელობა და სიცოცხლე არ არის არავის ჯანმრთელობას და სიცოცხლეზე მეტი და უფრო მნიშვნელოვანი.